დღევანდელი რეგიონი მნიშვნელოვანია, რადგანაც იწყება თანამშრომლობა იტალიის მხარესთან. იტალია როგორც ქვეყანა არის ერთ-ერთი ლიდერი ინოვაციებში მსოფლიოში. იტალიაში აქვს საინოვაციო ლაბორატორიები ძალიან ბევრ საერთაშორისო არაიტალიურ კომპანიასაც კი, ისეთებს როგორიც არის Apple, ისეთებს როგორიც არის General Electric. ამიტომ იტალიას ჩვენ ბევრი შეგვიძლია ვისწავლოთ იტალიისგან. Innovation comes from ideas and ideas comes from sharing. So we thought it would be useful to share ideas and experiences in the field of innovation. You can have a very brilliant idea, but then you have to put it in practice. This is what this workshop is about. It's the transfer sector, so how to translate ideas into industry. So we are sharing our best experiences on what is called the innovation ecosystem. წარმოადგინე ჩემი პროექტი და როგორც გამარჯვებული მე გავემგზავრები 3 თვით იტალიაში კილომეტრო როსოს კამპანიაში რომელიც მდებარეობს ბერგამოში და სადაც გავივლი სტაჟირებას გავეცნობი როგორ მუშაობენ იტალიელი ინჟინრები და ჩემ ცოდნას და გამოცდილებას ჩამოვიტან საქართველოში. ტექნოპარკმა ხელი შემეწყო ამ კონკურსში გამარჯვებაში. მის შეკავაში არ ამგონია რომ ეს ყველაფერი შესაძლებელი იქნებოდა და როგორც პრიზი მიემგზავრება იტალიაში ოქტომბერ-ნოემბერ-დეკემბრის პერიოდში.